საღამოშვიდობის 14 მაისს BMG TV-ზე საქმის კურსის ეთერში ვაჯამებთ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მე ანა ლაპიაშვილი ვარ და სამუშაო დღის ბოლოს მნიშვნელოვან საქმიან ამბებზე გიყვებით BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. 2024 წელს საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წელთან შედარებით 2,5% პუნქტით შემცირდა და 13,9% შეადგინა. საქსტატის მონაცემებით გასულ წელს წინა წელთან შედარებით 1,5% პუნქტით გაიზარდა და 54,8%-ით განისაზღვრა. დასაქმების დონე კი 2,6%-ით გაიზარდა და 47,1%-ით შეადგინა. ფულადი გზავნილების მესამედზე მეტი აპრილში ორ ქვეყანაზე მოდის შეერთებულ შტატებსა და იტალიაზე, საიდანაც $104,200,000 გადმოირიცხა. ეს მთლიანი გზავნილების 35,2%-ია. აპრილში ჯამში რემიტენსები $295,540,000 იყო. პირველ კვარტალში მიკროსაფინანსო სექტორის ჯამური საკრედიტო პორტფელი $191 მილიონი ლარით 11%-ით შემცირდა და მან $1,550 მილიონი შეადგინა. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის გვამაისის განკარგულების საფუძველზე კომპანია Digital Security საქართველოს საბროკერო ლიცენზია მიენიჭა. კომპანია 2024 წლის ივნისშია დაფუძნებული და მისი 100%-იანი წლის მფლობელი ბროკერი საქართველოა, რომელიც თავის მხრივ 2024 წლის მაისში დაფუძნდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში თანადაფინანსება 9 კომპანიამ ჯამში 692,969 ლარით მიიღო. მთავრობის განკარგულებით მცხეთასთან მდინარე არაგვზე ახალი ხიდის გარემოზე ზემოქმედების შეფასების გარეშე აშენება იგეგმება. 2025 წლის აპრილში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობა $95,540,000 შეადგინა, რაც 6,1%-ით მეტი არის გასული წლის აპრილის იგივე მაჩვენებელთან შედარებით. გზავნილებში პირველ ადგილს შეერთებული შტატები იკავებს $54 მილიონით, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 17%-იან მატებაზე მიუთითებს. მეორე პოზიციაზე იტალია $50 მილიონით, აქ წლიურად 10%-იანი ზრდა ფიქსირდება. რუსეთის ფედერაციიდან გზავნილები 19%-ით არის შემცირებული და $29,900,000 გადმოიგზავნა. 15 მაისის ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით გამყარდა, ლარის ცვლილება თეთრის 11 შეადგინა და დოლარის ღირებულება 2 ლარი და 74 თეთრია. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით თეთრის 90 არის ასევე გამყარებული და შედეგად 1 ევროს ღირებულება 3 ლარი და 7 თეთრი გახდა. თეთრით და 41 გამყარდა ლარი გირვანქა სტერლინგთან, რომლის ფასიც 3 ლარზე და 65 თეთრზე მგვალდება. ლარის მიმართ თურქული ლირას კურსი 7 თეთრი და 1/100-ია. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე ფიქრობს, რომ 2025 წელს საქართველოს ეროვნული ბანკი $700 მილიონი სავალუტო რეზერვების შესყიდვა შეძლებს. ვალუტის შემოდინება და დოლარის ინდექსი აძლევს საშუალებას ეროვნულ ბანკს, რომ რეზერვი დააგროვოს, ამბობს კაკაურიძე პარლამენტში ჯანდაცვის კომიტეტზე შეხვედრისას. ამ წლის აპრილის მდგომარეობით საერთაშორისო სავალუტო რეზერვები $208 მილიონით არის გაზრდილი და $4,5 მილიარდი შეადგინა. რეზერვების მოცულობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით $296 მილიონით, ანუ 6%-ით ნაკლებია. აპრილში სავალუტო რეზერვების ზრდის ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი ეროვნული ბანკის მიერ უცხოური ვალუტის შესყიდვა გახდა, რომელიც სავარაუდოდ დაახლოებით $150 მილიონი ფარგლებში იყო. დეტალური სტატისტიკა 27 მაისს გახდება ცნობილი. მარტში რეზერვების შესყიდვა $102 მილიონ გაუტოლდა. რაც შეეხება რეზერვების ნაწილში, აქაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად მიყვება ეროვნული ბანკი, რაც ოფიციალური მონაცემებია უკვე წელს საკმაოდ დიდი მოცულობით იქნა რეზერვების შევსებული და მე ხლა არ მაქვს უფლება ეროვნული ბანკის ნაცვლად ვილაპარაკო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ წელს მინიმუმ $700 მილიონი რეზერვის შეძენას შეძებს ეროვნული ბანკი, ვინაიდან შემოდინება ვალუტის და ასე შემდეგ აძლევს ამის საშუალებას, მათ შორის დოლარის ინდექსი აძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ვალუტური რეზერვები დააგროვოს.
გიორგი კაკაურიძემ პარლამენტში ჯანდაცვის კომიტეტზე პირველი კვარტლის ანგარიში წარადგინა, რომლის პარამეტრებიც დადებითად ფასდება. სახსტატის განახლებული მონაცემებით ჩარშენ უმუშევრობის დონე წლიურად 2.5% პუნქტით 3.9%-მდე შემცირდა. 2024 წელს სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე, ანუ სამუშაო ძალის წილი 15 წლის და უფროსი ასაკის მოსახლეობაში წინა წელთან შედარებით 1.5% პუნქტით არის გაზრდილი და 55% გახდა, ხოლო დასაქმების დონე 2.6% პუნქტით გაიზარდა და 47.1% შეადგინა. სახსტატის მონაცემებით გასულ წელს დასაქმებული იყო ჯამში დაახლოებით 1.400.000 ადამიანი. აქედან დაქირავებით დასაქმებული 960.400 იყო, ხოლო 454.500 თვით დასაქმებული იყო. რაც შეეხება უმუშევრებს, 2024 წლის მდგომარეობით ასეთი 227.000 ადამიანი იყო. 2023-თან შედარებით დასაქმება 5%-ით არის გაზრდილი. დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობა 4%-ით ზრდას აჩვენებს, თითქმის 7%-ით გაიზარდა ამავე დროს თვით დასაქმებულთა რიცხვიც. 2024 წელს დაქირავებულთა წილი დასაქმებულთა საერთო რაოდენობის 68.5% იყო, რაც 0.5% პუნქტით ნაკლები არის წინა წელთან შედარებით. 2024 წელს უმუშევრობის დონე ქალაქის ტიპის დასახლებებში წინა წელთან შედარებით შემცირდა 3.2% პუნქტით და სოფლის ტიპის დასახლებებში 1.4% პუნქტით. უმუშევრობის დონე ტრადიციულად მაღალი არის კაცებში ქალებთან შედარებით. გასულ წელს 2023-თან შედარებით ეს მაჩვენებელი ქალებში 2.8% პუნქტით შემცირდა და კაცების შემთხვევაში 2.2% პუნქტით კლება იყო. 2024 წელს უმუშევრობის დონე ყველაზე მაღალი 15-დან 19 წლის ასაკობრივ ჯგუფშია 36.3% და ყველაზე დაბალი ტრადიციულად 65 წელს ზევით ასაკობრივ ჯგუფში 4.2%. სახსტატის მონაცემებით უმთავრესი მიზეზი ამისი შესაბამის ასაკობრივ ჯგუფში აქტიურობის დაბალი მაჩვენებელია. უმუშევრობის მაჩვენებლებთან დაკავშირებით განახლებული სტატისტიკის შეფასებისას პრემიერმა 4 წლის განმავლობაში 200.000 სამუშაო ადგილის შექმნა კიდევ ერთხელ დაანონსა და თქვა, რომ მთავარია შენარჩუნებული იყოს მშვიდობა, სტაბილურობა, ეკონომიკური ზრდის სწრაფი ტემპი და მიზანი მიღწევადია. შენობაში ამ მხოლოდ ბოლო 3 წლის განმავლობაში რო ავიღოთ 2022, 23, 24 წლები ჩვენს ქვეყანაში შეიქმნა 195,000 ახალი სამუშაო ადგილი. ეს გამოიწვია, რა თქმა უნდა, სწრაფმა ეკონომიკურმა ზრდამ. ეს ყველაფერი გვაძლევს ასევე ოპტიმისტური ბოლოდინის საფუძველს სამომავლო წლებთან დაკავშირებით. როგორც მოგეხსენება, ჩვენ საარჩევნო პროგრამაში იყო ასახული ამბიციური მიზანი ამ კუთხით. ჩვენი ამბიციური ამოცანა, რომ დამატებით 4 წლის განმავლობაში შექმნათ 200.000 სამუშაო ადგილი. რაც ნიშნავს იმას, რომ უმუშევრობა უკვე 4%-იან ნიშნულს ჩამოსდება. ეს არის აბსოლუტურად რეალური. ჩვენთვის თავარია, რომ შევინარჩუნოთ სტაბილურობა, მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში, შევინარჩუნოთ ეკონომიკური ზრდის სწრაფი ტემპი. ჯანდაცვის კომიტეტზე უკანონო შრომით მიგრაციასთან ბრძოლაში გაბედული ნაბიჯები დაანონსა გიორგი ცაგარეიშვილმა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, ბაზებში ლეგალურად 40,000-ზე მეტი უცხო ქვეყნის მოქალაქეა აღრიცხული. თუმცა რეალურად ქვეყანაში ბევრად მეტი უცხოელია, რომელიც არალეგალურად მუშაობს. მან საკითხზე ერთპარტიული პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე ისაუბრა და თქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტში დამატებით ცვლილებები შევა. ცაგარეიშვილი ერთ-ერთ შრომითი საქმიანობის ნებართვის შემოღებას ასახელებს, რაც მისივე თქმით საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისია. ამბობს, რომ ქვეყნების ხუთეული რეგისტრირებული, ანუ ლეგალური იმიგრანტების მოქალაქეობის მიხედვით შემდეგია: რუსეთის ფედერაცია, ბელარუსი, თურქეთი, ინდოეთი და თურქმენეთი. ამ წლის 1 იანვრიდან 10 აპრილის მდგომარეობით პირველ ადგილზე ინდოეთია, მას მოჰყვება რუსეთი, თურქეთი, თურქმენეთი და ბელარუსი. ჩვენი აზრით უნდა იყოს შემოღებული შრომით საქმიანობის ნებართვა საქართველოში, როგორც ყველგან ევროკავშირის მთელ სივრცეში უფრო სწორად ყველგან არის აღნიშნული ნებართვა შემოღებული. ადამიანები ლეგალურად უნდა საქმიანობდნენ საქართველოში, უნდა იხდიდნენ გადასახადებს, რაც თავარია და საფრთხეს არ უნდა უქმნიდნენ საქართველოს ღია შრომით ბაზარს. კონკურენცია, რა თქმა უნდა, მოსაწონი, ოღონდ ეს უნდა იყოს ლეგალური კონკურენცია. კანონის მიერ, კანონის პარალელში მოქცეული და შესაბამისად სახელმწიფოს უკაცრ კონტროლს დაქვემდებარებული. ჩვენ ახალ ველოსიპედს არ მოვიგონებთ, გავაკეთებთ იმას, რაც ძალიან ბევრმა ქვეყანამ გააკეთა. ველური ესეთი შრომის ბაზარი, ყოველგვარი დადგენილი სტანდარტების და წესების გარეშე
არის ძალიან ცუდის მომტანი, მე ვფიქრობ, საქართველოსთვის, მისი ეკონომიკისთვის, მისი მომავალი განვითარებისთვის და რაც თავარია ჩვენი უსაფრთხოებისთვის. დღეს ყაზახეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ საქართველოში თავისი მოქალაქეების არ შეშვების ფაქტის გამო შეშფოთება გამოხატა წერილობით და უწყება აღნიშნავს, რომ ყაზახეთის დელეგაციამ თბილისში ქართულ მხარესთან საკონსულო კონსულტაციები გამართა, რა დროსაც ყაზახურმა მხარემ შეშფოთება გამოთქვა ქვეყანაში ჩასვლისთანავე ყაზახეთის მოქალაქეებისათვის ქვეყანაში შესვლაზე უარის თქმის და შემდგომი დეპორტაციის ხშირი შემთხვევების გამო. მათივე განცხადებით ქართულმა მხარემ აღნიშნა, რომ მაისის დასაწყისიდან საქართველოში შესვლაზე უარის თქმის შემთხვევები მნიშვნელოვნად შემცირდა და რომ ეს ტენდენცია მომავალშიც გაგრძელდება. ასევე გამოითქვა მზადყოფნა შეიქმნას ყველაზე ხელსაყრელი პირობები ყაზახეთის მოქალაქეების საქართველოს ტერიტორიაზე შესვლის და ყოფნისთვის, წერს ყაზახეთის საგარეო წყება. ლონდონში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრაში იღებს მონაწილეობას დელეგაცია საქართველოდან, რომლის დროსაც ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, სამინისტროს ინიციატივით და საინვესტიციო ბანკების JP Morgan-ისა და ICBC-ის ორგანიზებით ლონდონში საერთაშორისო ინვესტორებთან შეხვედრების სერია გაიმართა. პრეს-რელიზში მითითებული არის, რომ ქართული დელეგაცია მიწვეული იყო Bank of America-ს მიერ ორგანიზებულ საქართველოს პანელზე. ფინანსთა სამინისტროს პრეს-სამსახური წერს, რომ ღონისძიებების ფარგლებში მინისტრმა ინვესტორებს ინფორმაცია ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ მიაწოდა და მაკროფისკალური პარამეტრები და საშუალოვადიანი პროგნოზები გააცნო. გავრცელებულ რელიზში ლაშა ხუციშვილი აღნიშნავს, რომ მთავრობა განსაკუთრებულად დიდ ყურადღებას ფისკალურ დისციპლინას აქცევს, რაც პანდემიური და პოსტპანდემიური პერიოდის კრიზისების გამკლავების და მიმდინარე გეოპოლიტიკური მოვლენების ფონზე მაღალი ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფისათვის მნიშვნელოვანი საყრდენია. ფინანსთა მინისტრი აღნიშნავს, რომ სწორედ ამ ფისკალური დისციპლინის შედეგად ფისკალური პარამეტრები დაუბრუნდა უსაფრთხო ნიშნულებს, რაც საშუალებას იძლევა აქტიურად გავაგრძელოთ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება და სტრუქტურული რეფორმები ინვესტორებისათვის მიმზიდველობის გაზრდის მიზნით. ლონდონში TBC Leasing-ს და IBR შორის ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, რომლის ფარგლებშიც TBC Leasing-მა 11 მილიონი ევროს ოდენობის ფინანსური რესურსი მოიზიდა. ტრანზაქცია ინსტიტუტებს შორის თანამშრომლობის ერთ-ერთი ნაწილია და ასახავს ორგანიზაციების მზაობას ხელი შეუწყონ ქართული ბიზნესების, განსაკუთრებით კი მცირე და საშუალო საწარმოების განვითარებას. TBC Leasing-ის ინფორმაციით დაფინანსების 50% მიმართული იქნება მწვანე ინვესტიციებზე, რაც კომპანიებს მისცემს საშუალებას ისარგებლონ სპეციალური სალიზინგო პროდუქტებით განახლებადი ენერგიის და მდგრადობაზე ორიენტირებული აქტივების მიმართულებით. მით ქართულ კომპანიას ექნება საშუალება გაეცნონ მსოფლიო ტენდენციებს გარემოს დაცვითი მდგრადი გადაწყვეტილებების მიმართულებით და მიიღონ დაფინანსება საკუთარი ბიზნესის განვითარებისათვის, აღნიშნული არის კომპანიის მხრიდან გავრცელებულ ინფორმაციაში. 2025 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით მიკროსაფინანსო სექტორის ჯამურმა საკრედიტო პორტფელმა 1.550 მილიონი ლარი შეადგინა. ეს 2024 წელთან შედარებით დაახლოებით 400 მილიონი ლარით შემცირებული მაჩვენებელია. კლება კრისტალის და MBC-ის მიკრობანკად გარდაქმნასთან არის დაკავშირებული, რის გამოც მათი ფინანსური მაჩვენებლები მიკროსაფინანსოების სექტორს გამოაკლდა. შესაბამისად, ამ წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით მიკროსაფინანსოების საკრედიტო პორტფელში ყველაზე დიდი წილი სალომბარდეს ესხებზე მოდის. თუმცა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ სექტორში ბიზნეს ესხების წილის ზრდა არის მოსალოდნელი, რისი საშუალებაც უკვე 16 მაისიდან დაგეგმილი ცვლილებებით იქნება ხელმისაწვდომი და ამ ცვლილებების მიხედვით კრედიტის ლიმიტი 200.000 ლარამდე იზრდება. როგორი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციების სტრუქტურა და ბაზარზე მოლოდინები? ნუცე შუბაშვილი მოგიყვება. როგორც მოსალოდნელი იყო მიმდინარე წლის პირველ კვარტალში, მიკროსაფინანსოების საკრედიტო პორტფელი შემცირდა, რაც ორი მსხვილი ბიზნეს დაკრედიტებაზე ორიენტირებული ორგანიზაციის მიკრობანკად გარდაქმნას უკავშირდება. შედეგად, 2024 წელთან შედარებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჯამური პორტფელი 407 მილიონი ლარით შემცირდა და 1.555 მილიონი ლარი შეადგინა. ამ ცვლილების შედეგად გაიზარდა სალომბარდეს ესხების წილიც და მისოების მთლიანი პორტფელის 75%, ანუ 1.170 მილიონი ლარი უკვე სალომბარდეს ესხებზე მოდის. როგორც მიკროსაფინანსო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე აცხადებს, თუ კი კრისტალის და MBC-ის მიკრობანკებად გარდაქმნის ეფექტს გამოვაკლებთ, სექტორი მაინც ზრდას აჩვენებს და სხვადასხვა პარამეტრები დამაკმაყოფილებელია. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ გარკვეული ორგანიზაციების გასვლა მოხდა სექტორიდან და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიდან მიკრობანკებად ტრანსფორმირება
აი ამ ეფექტის გამოკლებით სექტორმა პირველ კვარტალში დაახლოებით 25%-იანი ზრდა ანახა, ასე ვთქვათ, წლიური, რაც კარგი შედეგია ნამდვილად, თუმცა აბსოლუტურ მნიშვნელობაში ჩვენ გვქონდა აქტივების კლება. წინა წლის ბოლოს ჩვენი აქტივები შეადგენდა დაახლოებით 2.2 მილიარდს, ეხლა როგორც გითხარით, დაახლოებით 1.6 მილიარდის ფარგლებშია მიკროსაფინანსო სეგმენტის აქტივები. რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ორი მსხვილი ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, გავიდა სექტორიდან, სექტორის მაჩვენებლები წელს არის გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, შეცვლილი, ეს ეხება როგორც იგივე პორტფელის კომპოზიციის ნაწილს, ისევე ვალდებულების სტრუქტურის ნაწილს და ასე შემდეგ, თუმცა შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ზოგადად რისკების მაჩვენებლები ამ ორგანიზაციების გასვლის მერეც კი არის სტაბილურად დაბალნიშნულზე შენარჩუნებული. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ელიან, რომ სექტორში ბიზნესის ხების წილი ეტაპობრივად გაიზრდება, რის საშუალებასაც უკვე 16 მაისიდან დაგეგმილი ცვლილებები იძლევა. კანონში შესული ცვლილებების თანახმად მიკროსაფინანსოებისთვის კრედიტის ლიმიტი არსებული 100.000-დან 200.000 ლარამდე იზრდება. როგორც სექტორის წარმომადგენლები განმარტავენ, ეს მათ საშუალებას მისცემს არსებული მომხმარებლები უფრო დიდხანს შეინარჩუნონ და მათ გაზრდილი ლიმიტებით შესთავაზონ დაკრედიტება, რამაც მოულოდნელია, რომ სესხების გაიაფებაც უნდა გამოიწვიოს. თუმცა აღსანიშნავია, რომ ბანკმა მიკროსაფინანსოებისთვის დამატებითი მოთხოვნა დაადგინა, რომლის ფარგლებშიც მათ გაზრდილი ლიმიტებით დაკრედიტება შეეძლებათ. უკვე შედის ძალაში ცვლილება, რომელიც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს აძლევს შესაძლებლობას, რომ სესხები გასცენ უკვე 200.000 ლარიანი limit-ში 100.000 ლარის ნაცვლად და ეს იქნება გარკვეულწილად ზუსტადაც რომ იმ ახალი სეგმენტის და პროდუქტების განვითარების შესაძლებლობა სეგმენტისთვის, რომელიც არის დაკავშირებული უფრო ბიზნეს დაკრედიტებასთან და ეს გაზრდილი ზღვარში ოპერირება საშუალებას მისცემს სექტორს, რომ უფრო მეტად იყვნენ ორიენტირებულები ბიზნეს დაკრედიტებაზე და აი ეს მომხმარებლები ასე ვთქვათ უფრო აქტიურად მოიცვდა. მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენი მომხმარებლები ისტორიულად რომელიც ბიზნესი იზრდებოდა, ჩვენთან თანამშრომლობის შედეგად მათ შენარჩუნებას მოვახერხებთ. და მათ მოთხოვნებს უფრო უკეთესად დავაკმაყოფილებთ, პლუს დაგვიზოვოს მოზიდვის ხარჯებს, თუმცა არსებობს შეზღუდვა 100.000-დან 200.000 ლარამდე გასაცემის სესხების მოცულობასთან დაკავშირებით კომპანიის ჭრილში და ის არ უნდა აღემატებოდეს საზემდამხედველო კაპიტალის 50%. ჩვენ ძალიან ბევრი გვიჯდება მომხმარებლის შენარჩუნება, ახლის მოყვანა და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ეს პროცესი დაგვეხმარება და მოლოდინი ვაქვს რომ დაგვეხმაროს რომ ეს ხარჯები არ გქონდეს, ანუ შეგვიმცირდეს, მაგას ავსახავთ ფასში. რაც შეეხება მიკრობანკების სეგმენტს, ამ ბაზარზე ამ ეტაპისთვის ორი ორგანიზაცია ოპერირებს, კრისტალი და MPC. მიკრობანკებს გაზრდილი შესაძლებლობები აქვთ, კერძოდ ისინი მომხმარებელზე 1 მილიონ ლარამდე მოცულობის სესხებს გასცემენ, ასევე ანაბრების მიღების უფლება აქვთ. მიკრობანკის ლიცენზიის მფლობელები ამბობენ, რომ გაზრდილი ლიმიტების საშუალებით მათ პორტფელში მიკროსეგმენტის პარალელურად ეტაპობრივად მცირე და საშუალო ბიზნესზე გაცემული სესხების წილიც გაიზრდება. MPC-ში ამბობენ, რომ დაკრედიტების ლიმიტების ზრდამ კრედიტებიც გააიაფა. უკვე გაცემული გვაქვს თქვა 200-300.000 ლარის მოცულობის სესხები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის სესხები, რომელიც იქნება 200.000 ლარზე მეტი, ამ სესხების ხვეთი წლის ბოლოს პორტფელში სავარაუდოდ 10%-ზე მეტი არ იქნება. ანუ ჩვენ არ ვაპირებთ ახლა ძალიან დიდი სისწრაფით ამ ბაზარზე შესვლას, ამას სჭირდება გარკვეული სიფრთხილე და შესწავლა. და შესაბამისად ჩვენ ამას ასე ვთქვათ გავაკეთებთ ეტაპობრივად, ხო? მაგრამ აუცილებლად შევალთ, იმიტომ რომ ეს ბაზარი, ეგრეთ წოდებული საშუალო და მცირე და საშუალო ბიზნესის სექტორი ჩვენთვის არის ერთ-ერთი ის მიმზიდველი და მომხიბლელი, ასე ვთქვათ, ფაქტორი, რის გამოც ჩვენ ზუსტად გვაინტერესებდა ამ ლიცენზიის მიღება. იმ სეგმენტში, რომელსაც ჩვენ ვეძახით საშუალო და მცირე ბიზნეს სექტორს, რისკები უფრო უნდა იყოს დაბალი და ამიტომ საკრედიტო, ასე ვთქვათ, ბაზარზე მოქმედებს პრინციპი რისკი versus განაკვეთი, შესაბამისად დაბალრისკიან კლიენტებს თავაზობთ უფრო დაბალი განაკვეთის სესხებს. დაახლოებით 1-2 პუნქტით უფრო დაბალია იმ სეგმენტში ჩვენი სესხები, ვიდრე მიკროდაკრედიტების სეგმენტში. რაც შეეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მოგებიანობას 2025 წლის პირველ კვარტალში ბაზარზე მოქმედმა 29 მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ ჯამურად 29 მილიონი ლარის წმინდა მოგება მიიღო. 2024 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მისოების წმინდა მოგება 300.000 ლარითაა გაზრდილი.
ირაკლი კობახიძე ბათუმის და ქობულეთის არჩეული მერების გადადგომაზე გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ამბობს, რომ საკადრო ცვლილებები ჯანსაღი მოვლენაა. მისი თქმით, ასეთი ცვლილებები მხოლოდ რესურსების გაძლიერებას იწვევს. ირაკლი ხმალაძე იუსტიციის მინისტრის მოადგილის პოსტზე დაინიშნა. ის თბილისის მერის პირველი მოადგილე იყო და დედაქალაქის მერიაში 2017 წლიდან მუშაობდა. ირაკლი კობახიძე ალბანეთში გაემგზავრა, სადაც ის მონაწილეობას ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამიტში მიიღებს. სამიტი 16 მაისს ალბანეთის დედაქალაქ ტირანაში გაიმართება. გერმანიის ახალი მთავრობა ქართულ ოცნებას მოუწოდებს შეწყვიტოს ევროპის პოზიციებთან და პოლიტიკასთან დაკავშირებით ყალბი ნარატივების გავრცელება. როგორც გერმანიის მთავრობის წარმომადგენელმა თქვა, მათ ელჩზე თავდასხმა მიუღებელია. ირაკლი კობახიძე ევროკავშირის ელჩს დიპლომატიას უწონებს. პრემიერ-მინისტრმა მედიასთან საუბრისას განაცხადა, რომ ის დარწმუნებულია, რომ პაվել ჰერჩინსკს უნდა იყოს საქართველოს ელჩი, თუმცა Deep State-ი ხელს უშლის ამაში. კონკრეტულად რას გულისხმობენ მთავრობის წევრები Deep State-ში განმარტებული ამ დრომდე არ არის, თუმცა პრემიერი შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნაწილშიც ამბობს, რომ თუ არ გადაიდგმება შემხვედრი ნაბიჯები, ეს იქნება სერიოზული ნიშანი იმის, რომ Deep State-ი ინარჩუნებს უპირატესობას ახალ ადმინისტრაციასთან. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ამერიკული მხარის მიმართ გაკეთებული არის ძალიან კონკრეტული შეთავაზებები და არის სრული მზადყოფნა ურთიერთობების გადატვირთვისთვის. რატომ გაიწვია საქართველოს კანდიდატურა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის არჩევნებიდან? პრემიერი არ აკონკრეტებს, რომელი ქვეყნის ელჩები იყვნენ დაბარებულები ზურაბ პოლოლიკაშვილის UNWTO-ს მესამედ არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით, ან რა პრეტენზიები იყო მათთან დაფიქსირებული. თუმცა ამბობს, რომ საქართველოს კანდიდატის რეაქციებმა და განცხადებებმა გადაწყვეტილების ისტორიაში მისი კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით ის დაარწმუნა. პრემიერის თქმით, ზურაბ პოლოლიკაშვილი სახელმწიფოს ინტერესებს დაუპირისპირდა და მისი მოქმედების გამო პასუხს არ იმსახურებს. კობახიძის განცხადებით პოლოლიკაშვილმა მისი პასუხით დაამტკიცა, რომ მისი გამოწვევის თაობაზე გადაწყვეტილება იყო უალტერნატივო. შესაბამისად, პრემიერი ამბობს, რომ მთავრობის მხრიდან ღალატი იქნებოდა პოლოლიკაშვილის კანდიდატურის არ გამოწვევა. ვიღაცებს აქვთ ამის სახმა, რომ შეიძლება თავში ჩაარტყან ხელისუფლებას და იქიდან რეაქციაც არ უნდა მიიღონ. ჩვენ რა თქმა უნდა თავში შარტყმით არ უპასუხებთ, მაგრამ ასეთ ქმედებებზე ყველა მიიღებს შესაბამის პასუხს. და სწორედ ამას ეფუძნებოდა ეს გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული. უარყოფილი იყო ეს უდიერი მიდგომა, თავში ჩარტყმის ცდელობა და ეს შემდეგ ყველაფერი იქნებოდა სხვანაირად. თუმცა საბოლოო ჯამში გამოქვეყნდა მესიჯი, რომელმაც ცხადად დაადასტურა ის, რომ უალტერნატივო იყო გადაწყვეტილება კანდიდატის გამოწვევის თაობაზე. ჯერ მარტო ეს კაცი არის წლის ბოლომდე ჯერ კიდევ ამ ორგანიზაციის გაეროს ორგანიზაციის ხელმძღვანელი, მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, როდესაც ასეთი კაცი ჯერ კიდევ თანამდებობაში მყოფი ასეთი ლექსიკით საუბრობს საკუთარი წარმდგენი ქვეყნის ხელისუფლების თაობაზე, ეს არის უტყუარი ნიშანი იმისა, რომ ჩვენ აბსოლუტურად უალტერნატივო ეს მართალია, მაგრამ პასუხს უნდა იმსახურებდე იმისათვის, რომ შემდეგ ამაზე პრეტენზია გამოთქვა. ირაკლი კობახიძეს მედიასთან დღეს არ განუმარტავს, რატომ დადგა დღის წესრიგში საქართველოს კანდიდატურის მოხსნა. მეორე მხრივ, უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემ თქვა, რომ ზურაბ პოლოლიკაშვილი იქნება თუ თავის პატრონებს დაქვემდებარებული ადამიანი, უნდა იცოდეს, რომ თუ საქართველოს არ მოემსახურებიან, მაშინ საქართველო მათ კანდიდატურას მხარს არ დაუჭერს, პირიქით დაბლოკავს. როგორც უმრავლესობის ლიდერმა განაცხადა, უკადრებელი იკადრა პოლოლიკაშვილმა, რომლის კანდიდატურაც UNWTO-ს გენდიუნის პოსტზე უკან არის გამოწვეული. მდინარაძის თქმით, ახლა გული რომ სწყდება, პრემიერ-მინისტრს ურეკავდა და არ იღებდა, ჩვენც ძალიან გული გვწყდება, ჩვენ არა მთელ საქართველოს, როდესაც საქართველოს ჭირდება პარტნიორებთან ამ გაურკვეველ ურთიერთობაში მისი როლი, სტატუსი, ჩართულობა და იქეთ არის სახვეწარი ამ დროს, მაშინ უნდა მიხვდეს. წითელი ხაზია, რომ საქართველოსდან ურეკავდნენ თვეებით ადრე სხვადასხვა თემაზე და მაინც ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ფეხებზე იყიდებს, მაშინ უნდა იფიქროს, რომ სახვეწნელად გაუხდება საქმე და მერე ამ ხვეწნამ უდარას და თამოყვარეობის დაცემას არავის სერიოზულად არ შეხედავს. შეაფასებს ისე, როგორც საჭირო არის და შესაბამის გადაწყვეტილებებს მიიღებს. ამბობს მამუკა მდინარაძე. პრემიერი ზურაბ პოლოლიკაშვილის კომენტარზე, რომელიც მან ფორმულასთან გააკეთა, ასევე განაცხადა, რომ მისთვის დასანანი იყო შინაარსი და რომ საქართველოსთან კანდიდატის მოხსნაზე გადაწყვეტილება Deep State-თან არაფერ შუაშია. ირაკლი კობახიძე ზურაბ პოლოლიკაშვილის ტერმინოლოგიას იწუნებს, როცა მან თქვა, რომ არჩევნებში მონაწილეობაზე უარი მისი სურვილით ან მასთან შეთანხმებით არ მომხდარა. 3 კვირაა და მეტი წერ ურეკავდა იმ
ემალება გამოვიდეს და თქვას, რაში გაცვალა ჩემი კანდიდატურა. მე არ წარმოვადგენ არც Deep State-ს და არც გლობალურ ომის პარტიას. მე ვარ ქართული გაეროს მსოფლიო ტურიზმის გენერალური მდივანი, განაცხადა პოლოლიკაშვილმა. საქართველოს მთავრობამ საავტომობილო გზების დეპარტამენტს ფორს-მაჟორის გამო მდინარე არაგვზე ახალი ხიდის მშენებლობის ნებართვა გეზეშეს ანუ გარემოზე ზემოქმედების შეფასების გარეშე მიანიჭა. 8 მაისის განკარგულებით ფორს-მაჟორული ვითარებიდან გამომდინარე აუცილებელი ახალი ხიდი მდინარე არაგვზე არსებული ხიდის პარალელურად აშენდეს. წარდგენილი დოკუმენტაციით არსებული ხიდი, რომელიც 1973 წელს არის აშენებული, ვერ უძლებს სატრანსპორტო ნაკადის გაზრდილ დატვირთვებს და არაერთი შეკეთების მიუხედავად მისი მზიდი კონსტრუქცია ვერ აკმაყოფილებს საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალისთვის წარდგენილ მოთხოვნებს. უწყებაში აცხადებენ, რომ თუკი არსებულ ხიდს ჩაუტარებენ სრულ რეაბილიტაცია რეკონსტრუქციას, ამას 1 წელზე მეტი დასჭირდება, რაც ამ პერიოდში აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალის ჩაკეტვას და ქვეყანაში სატრანსპორტო კოლაფსს გამოიწვევს. ენერგეტიკის სექტორი ბირჟის სრულფასოვნად დასამოქმედებლად 2023 წლის 1 ივლისსაც მზად იყო. ამის შესახებ გრედას აღმასრულებელმა დირექტორმა მაია მელიქიძემ საქმის კურსის ეთერში განაცხადა და თქვა, რომ სექტორს საკმაოდ მსხვილი ინვესტიციები აქვს განხორციელებული მოსამზადებელ ეტაპზე. გადამზადებული არის ადამიანური რესურსი, შესაბამისი კვალიფიკაციის კადრები არსებობენ, თუმცა მაია მელიქიძე ყველაზე დიდ გამოწვევას ამ პროცესში სწორ პროგნოზირებასა და უბალანსობაზე პასუხისმგებლობაში ხედავს. ენერგეტიკული ბირჟა, რომელიც მიმდინარე გასული წლის 1 ივნისიდან სატესტო რეჟიმში მუშაობს, სრულფასოვნად ამ წლის 1 ივლისიდან უნდა ამოქმედეს. უბალანსობაზე ბუნებრივია პირველი ეტაპისთვის სექტორს ჭირდება დახმარება და ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში უნდა მოხდეს პასუხისმგებლობის რაღაცა თვალსაზრისით მაინც გადანაწილება, იმიტომ რომ კერძო სექტორისთვის ეს იქნება დამატებითი ფინანსური ხარჯი და კიდევ ერთხელ ვფიქრობთ ჩვენ, რომ შეაფერხებს გარკვეულწილად ფინანსური მდგრადობის უზრუნველყოფას კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის, ელექტროენერგიის გენერაციის ობიექტებისთვის. ამას კიდევ დავამატებ მსხვილ მომხმარებლებსაც მათ შორის. იმიტომ რომ ერთი არის გენერაციის ობიექტები, ერთი არის პროგნოზირება, უბალანსობაზე პასუხისმგებლობა და ამასთანავე მნიშვნელოვანია მსხვილი მომხმარებლები, რომლებიც უნდა შევიდნენ ამ ბაზარზე. მათთვისაც ძალიან კრიტიკული არის ამ ბაზარზე ვაჭრობა და შესაბამისი ფასის მიხედვით გადაწყვეტილებათა მიღება. ჰიდრორესურსებზე მომუშავე კომპანიების ნაწილი CFD-ს მესამე აუქციონის ჩატარებას ითხოვს და ამავე დროს პირობების შეცვლის აუცილებლობაზე მიანიშნებენ. კერძო სექტორში დღეს ამბობენ, რომ მეორე აუქციონით დადგენილი ტარიფები, რომელიც პირდაპირ კონტრაქტებზეც გავრცელდა, განსაკუთრებით ჰიდროს ნაწილში მიმზიდველი არ არის და დარგს საინვესტიციოდ საინტერესოს არ წარმოაჩენს, რომლის მაგალითიც PPPA-ზე ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაზე შესული განაცხადების სიმცირეა. რამდენად გაამართლა CFD მექანიზმის პირდაპირი კონტრაქტები ჩანაცვლებამ, რა სირთულეები აქვთ პოტენციურ ინვესტორებს და რა მიმართულებით უნდა გადაიდგას ნაბიჯები უკეთესი შედეგებისთვის. ანუკა ჯოხაძე არკვევდა. CFD აუქციონი კიდევ ჩასატარებელია. ჰიდროელექტროსადგურების მშენებელი კომპანიები აუქციონის საჭიროებას დადგენილი მედიანური ტარიფის გადახედვის აუცილებლობით ხსნიან და ამბობენ, რომ არსებული სექტორს საინვესტიციო მიმზიდველობას უკარგავს. განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ინვესტორების ინტერესი ერთია, თუმცა გასათვალისწინებელი იქნება, რომ მცირე ჰესებს განსხვავებული პირობები უნდა შესთავაზონ. თუ ჰესი არის მცირე, აუცილებლად მას უნდა მიეცეს ნაკლები ვალდებულება იმასთან მიმართებაში, რომ სწრაფად განახორციელოს თავისი, ასე ვთქვათ, ხელმომჭირე ფინანსების გათვალისწინებით მშენებლობა, იმიტომ რომ ვინაიდან არის მსხვილი ჰესებთან დაკავშირებით გვაქვს გამოწვევა, ახლა მნიშვნელოვანია, რომ მცირე და საშუალო ჰესების და არა მარტო ჰესების, არამედ მზის და ქარის ელექტროსადგურების მშენებლობას შეუწყოთ ხელი. 2 მეგავატამდე სადგურები და 2 მეგავატ ზემოთ სადგურები ერთ ყალათაში, ასე ვთქვათ, ერთი ტარიფით გებოდა ამათვით, რაც არასწორი იყო. არასწორი იყო რატომ? იმიტომ რომ ეს პატარა სადგურებს რომელსაც აი მაგალითად მიერთების გადასახადი თუ 2 მეგავატზე ზემოთ ხარ არის 300,000 ლარი, ხოლო თუ 2 მეგავატზე ქვემოთ ხარ არის 60,000 ლარი. რამხელა განსხვავება არის, წარმოიდგინეთ, თუნდაც მარტო ამ საკითხში. კარგი იქნება თუ მესამე აუქციონი ჩატარდება და ამ მესამე აუქციონის ჩატარების დროს ეს 2 მეგავატიანი სადგურები და 2 მეგავატზე ზემოთ სადგურები აუცილებლად უნდა გაიმიჯნოს. ის რომ ჰიდროელექტროსადგურებისთვის დადგენილი ტარიფი ინვესტორებისთვის მიმზიდველი აღარ არის, ამას ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის მშენებელი კომპანია ბემონის მმართველი პარტნიორიც აღნიშნავს და ამბობს, რომ CFD აუქციონებში მონაწილე და გამარჯვებული კომპანიების ნაწილი ეგრეთ წოდებული ქაღალდის ინვესტორები იყვნენ, ანუ კომპანიები, რომლებიც მომავალში სავარაუდოდ პროექტს გადაყიდიან.
გიორგი მირცხულავას თქმით, ამ ტიპის ინვესტორების მონაწილეობამ არარეალური ტარიფები დასვა, რამაც თავის მხრივ პრობლემები შექმნა. მეტი სიხისტია ალბათ სახელმწიფოს მხრიდან საჭირო, რომ ის ინვესტორები, ვისაც ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს, რომ პროექტი რეალურად განახორციელონ და ტექნიკურადაც არ ესმით, თქვათ რას ეჭიდებიან, არ იქნან დაშვებული ასეთ აუქციონებზე. ჩვენ იმას უნდა ვაცნობიერებდეთ ალბათ სახელმწიფოს მხრიდანაც, რომ ისეთი ტარიფი, რომელიც აი მსგავსი, ასე ვთქვათ, აქტორების მონაწილეობით დადგინდა, რომელიც რეალობას არ შეესაბამება, გადახედილი უნდა იყოს. არაკვალიფიციური ინვესტორების საკითხზე საუბრობს ყველაზე მსხვილი სექტორული გაერთიანების დირექტორიც მაია მელიქიძის თქმით, დარგში რეალური ინვესტიციების განსახორციელებლად სახელმწიფომ გამოცდილება ან სხვა აუქციონებში წარმატება ერთგვარ ფილტრად შეიძლება გამოიყენოს. მისი შეფასებით, მზა პროექტების შეძენით ინვესტორები დაინტერესებული არიან, თუმცა ეს დროს მოითხოვს, რაც მზარდი იმპორტ-დამოკიდებულების ფონზე საქართველოს არ აქვს. თურქეთს ჰქონდა მაგალითად მსგავსი გამოცდილება. იქ ძალიან ბევრი მემორანდუმის გადაყიდვა მოხდა. ეს არის ფაქტი და რეალობა და მოცემულობა. ჩვენ არ გვინდა რომ ეს მოხდეს, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ დროში არის ეს ყველაფერი გაწერილი და გაწერილი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სწრაფად აშენდეს ენერგეტიკის თვალსაზრისით და ელექტროენერგიის მაგენერირებელი ობიექტები, ვინაიდან რაც უფრო დრო გადის, ჩვენ უფრო მეტად ხვდებით იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა. ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რაც მეტი მეგავატი შევა ქსელში. CFD-ს როგორც დარგის სტიმულირების მექანიზმზე ბიზნესის კვირაუხლის ეთერში იბერკომპანი ჰოლდინგის აღმასრულებელმა დირექტორმაც ისაუბრა. ლევან დიესამიძე ამბობს, რომ CFD-მ დარგს მნიშვნელოვანი სიკეთეები მოუტანა, თუმცა ბიუროკრატია და ადგილობრივ მოსახლეობისთან კომუნიკაცია როგორც ბარიერი ისევ რჩება. ბევრი რისკები აქვს ზოგადად ენერგეტიკას და ერთი არ შემიძლია არ გამოვყო და მადლობა არ უთხრა CFD-ის ნაწილისთვის, სადაც ესე ვთქვათ, ინვესტორებთან საუბარი გაგვიმარტივა სახელმწიფომ, თუმცა სირთულეებსაც ვიტყვი, რომ გვაქვს ბიუროკრატიის ნაწილი, რომელიც არ ვიცი, რაც შეიძლება მალე უნდა გადავლახოთ ეს, იმიტომ რომ ყოველდღიურად ვკარგავთ თანხებს, იმიტომ რომ ვკარგავთ დროს უბრალოდ. გვაქვს გარკვეული სირთულეები მოსახლეობასთან ურთიერთობაში და ზოგადად ცოდნა ჰესების კუთხე ძალიან დაბალია და შესაბამისად სანდოობა ძალიან დაბალია. ენერგოპროექტებზე PPA-ით სარგებლობის ვადა 28 თებერვალს ამოიწურა. ეკონომიკის სამინისტროში ჯამში 435 განაცხადი შევიდა. საიდანაც 251 მზის სადგურებზე, 133 ჰიდროელექტროსადგურებზე, ხოლო 61 განაცხადი ქარის პროექტებზე მოდის. ლევან დავითაშვილის უწყებაში ამბობენ, რომ განაცხადები მათი მიღებიდან არაუმეტეს 3 თვეში უნდა განიხილონ და საჭიროების შემთხვევაში ვადა შეიძლება გახანგრძლივდეს კიდევ 3 თვით. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ამ ეტაპზე წარდგენილი პროექტების დოკუმენტაციის განხილვა ხდება და შესაბამისი ადმინისტრაციული საქმის წარმოება დაწყებულია. ეკონომიკის სამინისტროში ამავე დროს ჯერ არაფერს ამბობენ, ჩაინიშნება თუ არა მესამე CFD აუქციონი. ორი წელი დეველოპერულ ბაზარზე დეველოპერული კომპანია ბიოგრაფი ლივინგი 2 წელს აჯამებს და ახალ პროექტებს რუსთაველის თეატრში რამდენიმე წუთში წარადგენს. რიკა მეგუთნიშვილი უნდა შემოგვიერთდეს, სწორედ ახლა ამ ამბის დეტალებიცაც პრეზენტაცია დაიწყება სულ მალე. დავით რესრულ ამბავს საქმეინ საღამოს ეთერში მოგიყვებით, მოკლედ დეტალებს საქმის კურსში გავეცნოთ. საღამომშვიდობის ალიკა. საღამომშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს და პრინციპში სიმბოლურია ჩვენი აქ ყოფნა გამომდინარე იქიდან, რომ 2 წლის წინ ჩვენ ვიყავით პირველები, რომლებიც სწორედ რუსთაველის თეატრიდან საზოგადოებას ვაცნობეთ ის, რომ ქართულ დეველოპერულ ბაზარს ახალი მოთამაშე შეემატა ბიოგრაფი ლივინგის სახით და ახლა უკვე ოპერირებს 2 წლიან პერიოდს აჯამებს კომპანია და ამისთვის მართავს აი ამ სცენაზე სულ რამდენიმე წუთში დაიწყება სპეციალური ღონისძიება, სადაც არა მხოლოდ შედეგებში აჯამებენ, არამედ ძალიან საინტერესო სიახლესაც გააცნობენ ჩვენს მაყურებელს. საუბარი არის ახალ პროექტებზე, რომელსაც ბიოგრაფი ლივინგი წარუდგენს დღეს საზოგადოებას. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ვასკა ფხაკაძე, რომელიც გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში და რომლისგანაც შევიტყობთ უფრო მეტ დეტალს იმ სიახლეების და დაგეგმილი პროექტების შესახებ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მოდი პირდაპირ დავიწყოთ იმ სიახლით, რასაც სულ რამდენიმე წუთში უკვე ამ სცენიდან გააცნობთ ფართო აუდიტორიას, რომელიც ნელ-ნელა იკრიბება რუსთაველის თეატრში. რა არის ის პროექტები, რომელსაც უკვე ოპერირებიდან 2 წლიან პერიოდში წარუდგენთ საზოგადოებას?
დღეს მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ბიოგრაფიული ლინგვისტვის, ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი 2 წლის იუბილეს და უკვე ფაქტიურად ტრადიციად ჩამოყალიბდა ის რომ ჩვენ ეს დღე უნდა აღვნიშნოთ ჩვენ ძვირფას მობინადრეებთან ერთად. დღეს მოხდება ჩვენი წლის შეჯამება, შევაჯამებთ გასული წლის შედეგებს და ასევე როგორც უკვე აღნიშნეთ, წარუადგენთ 5 ახალ პროექტს. ეს პროექტები გაშლილი არის სხვადასხვა უბნებში, თეთრი დედაქალაქის მასშტაბით და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთივე დიდ მოწონებას დაიმსახურებს, როგორც უკვე ჩვენი არსებული 4 პროექტი. მოდი დეტალურად მიმოვიხილოთ ეს პროექტები, როგორც ვიცი, დივერსიფიცირება გაქვთ უბნების მიხედვით, განლაგდება როგორც ცენტრალურ თბილისში, ასევე შედარებით უფრო გარეუბნებისკენაც აიღეთ გეზი. რა პროექტებთან გვაქვს საქმე და რამდენად მასშტაბური არის მისი საინვესტიციო ღირებულებაც, ესეც საინტერესო არის BMG-ისთვის განსაკუთრებით. პროექტები არის საკმაოდ განსხვავებული თავისი შინაარსიდან გამომდინარე. ჩვენ გვაქვს ბუტიკური ტიპის პროექტები, თქვათ, როგორიც არის უძველეს უბანში, აულაბარში, გვაქვს პროექტი ფალიაშვილზე, ასევე ვაპირებთ პროექტების დაწყებას გაზაფხულის ქუჩაზე და სხვადასხვა ლოკაციებზე. შესაბამისად, ეს იქნება ყველასათვის, ასე ვთქვათ, ფართო არჩევანი, რომ მოხმარებელმა მოირგოს საკუთარ თავზე თუ რა ტიპის საცხოვრებელი სურს, რა ლოკაციაზე სურს და ასე შემდეგ. ჯამური ღირებულება ამ პროექტების საინვესტიციო შეადგენს $400 მილიონ. და დაახლოებით რა ვადებს უყურებს მათი შესრულების დრო? ჩვენ გვინდა რომ წელს დავიწყოთ ეს 5-ვე პროექტი და დაახლოებით 3-4 წელი იქნება ამ პროექტების განხორციელების ვადა. აუცილებლად მინდა ვისაუბროთ 15 წუთიან ქალაქის კონცეფციაზეც. ეს ფილოსოფია პრინციპში ბიოგრაფთან ერთად შემოვიდა და მკვიდრდებოდა თქვენს ძველ პროექტებშიც იკითხება, ასე ვთქვათ, ეს ნიშად. აი ახალი პროექტების მაგალითზე რას გულისხმობს და რა მოიყრეს თავს აი ამ კომპლექსების ირგვლივ? ჩვენი ყველა პროექტი ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, დაფუძნებული არის 15 წუთიანი ქალაქის კონცეფციაზე, რაც გულისხმობს ყველა საჭირო სერვისის მიღებას სახლიდან 15 წუთით ფეხით სავალზე. ამაში ჩვენ გვეხმარებიან ჩვენი პარტნიორი კომპანიები, როგორიც არის გასტრონომი, სოლო, სკა, ანტრე და სხვადასხვა ბრენდები. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შეუქმნათ მობინადრეებს, რომ მათ რაც შეიძლება მეტი სერვისი მიიღონ, თანაც პრემიალური სერვისი სახლიდან გაუსვლელად. ვისაუბროთ გასული 2 წლის შედეგებზეც, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში წარუდგენთ კიდეც ანგარიშს საზოგადოებას, თქვენს მობინადრეებს, მომავალს და არა მხოლოდ ხო პარტნიორებიც იქნებიან აქ მრავლად. რა არის ის მიღწეული შედეგი, რითაც დღეს უკვე ამაყობს ბიოგრაფი ლივინგი და რაც უკვე ამ 2 წლიანმა პერიოდმა თქვენს პორტფელში გააერთიანა? მართლაც რომ საამაყოა ის შედეგები, რაც ბიოგრაფიული ლინგვმა ამ 2 წლის განმავლობაში აჩვენა და მე მინდა მადლობა გადავხადო თითოეულ ჩვენ მომხმარებელს დეობისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ბინების გაყიდვების რაოდენობით, ფასის ზრდის ტემპით, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ლიდერები ვართ უკვე ამ ინდუსტრიაში და მართლაც რომ აღსანიშნავია ეს ყველაფერი და მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო თითოეულ ადამიანს, რომელმაც გამოხატა ნდობა და გვენდო საწყის ეტაპზევე და დღეს უკვე დარწმუნებული ვარ, ყველა ძალიან ბედნიერია, რომ მათ სწორი არჩევანი გააკეთეს და ბიოგრაფის პროექტში შეიძინეს ბინა. თქვენს რაპორტს რომ გადავხედოთ, დაახლოებით 70% აი ამ 4 მიმდინარე პროექტში უკვე არის გაყიდული ბინების, ხო? ეს ძირითადად მოდი მიზნობრივი მახასიათებლებით მიმოვიხილოთ და ასე ვთქვათ, გეოგრაფიული არეალიც ეს ვისგან არის ძირითადად ინტერესი გამოხატული ბიოგრაფი ლივინგის კომპლექსში ბინის შეძენაზე თუ კომერციული ფართის, რომელსაც ასევე სთავაზობთ, ხო, თქვენს მომხმარებლებს? მყიდველები შეიძლება გაიყოს 2 ნაწილად. ერთი ნაწილი ყიდულობს საცხოვრებლად, ხოლო მეორე ნაწილი ყიდულობს საინვესტიციოდ. სწორად აღნიშნეთ, 70% უკვე თითქმის ყველა ჩვენ პროექტში ბინების რეალიზებული არის და რაც ყველაზე მთავარი არის, გასაკიდი ფასი საწყისი ეტაპიდან დღემდე არის კოლოსალურად გაზრდილი. რაც როგორც უკვე აღნიშნე, ინვესტორებისთვის არის ძალიან მაგარი სიგნალი, რომ მათ განახორციელონ ინვესტიცია ბიოგრაფის მომავალ პროექტებშიც და მე დარწმუნებული ვარ, ისინი ამას დააფასებენ. კომერციულ ფართებს ჩვენ არ ვყიდით, ეს არის ჩვენი მიდგომა. ჩვენ გვინდა რომ კომერციული ფართები დავიტოვოთ ჩვენს მფლობელობაში, რათა ჩვენ ვაკონტროლოთ თუ რომელი ბრენდები იქნებიან ჩვენი ტენანტები. ეს ისევ და ისევ უკავშირდება 15 წუთიანი ქალაქის კონცეფციას, რომელზეც აქამდე ვისაუბრეთ. ხო, პრინციპში ამ 4 პროექტში საკმაოდ ბევრი ბრენდი არის თავმოყრილი უკვე, ხო, როგორც ვიცით, რა შეთავაზებებს მიიღებენ ამ ხრივ, განსაკუთრებით პრემიუმ სეგმენტზე ხართ ორიენტირებული, დასაწყისიდან ეს იყო, ხო, თქვენი ძირითადი ხაზიც და მიზანიც და მისიაც. დიახ, ჩვენი პირველი პროექტი საკენი რომ მოვიღოთ ვაჯაბშაველას გამზირზე, საკენში წარმოდგენილი იქნება გასტრონომის ყველაზე დიდი სუპერმარკეტი თბილისში, იქნება სოლოს ფილიალი, ანტრე, სკა, ოქტოპუსი შემოდის, რომელიც აკეთებს 25 მეტრიან აუზს და ასევე სატრენაჟერო დარბაზს და ასე ვთქვათ, ვცდილობთ რომ მოვიწვიოთ ყველაზე გამორჩეული და წამყვანი ბრენდები თავიანთ ინდუსტრიებში, რომ შევქმნათ რაღაც ესეთი პრემიალური ეკოსისტემა. კი ბატონო, და რომ შევაჯამოთ, რა აჩვენა აი ამ 2 წლიანმა პერიოდმა და პრინციპში იმ სტატისტიკამ, რომელიც უკვე ერთიანდება რიცხვებში გამყარებული შედეგებით თქვენს ანგარიშზე. რა ნიშა დაიკავა ბიოგრაფმა ქართულ დეველოპერულ ბაზარზე, რომელიც არის მზარდი, გაჯერებული საკმაოდ ბევრი კომპანიით და პრინციპში კონკურენტული უპირატესობის შენარჩუნებაც საკმაოდ რთული ამოცანა იქნება, ხო, აქედან გამომდინარე.
აბსოლუტურად გეთანხმებით, დეველოპერული ბაზარი არის საკმაოდ გაჯერებული, თუმცა ამ 2 წლიანმა პერიოდმა აჩვენა, რომ აშკარად არის ნიშა, რომ შეიქმნას ხარისხიანი პროდუქტი და ამ პროდუქტზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა. შესაბამისად, ჩვენ პირველივე დღიდანვე განვაცხადეთ, რომ ჩვენი პროდუქტი იქნებოდა გამორჩეული თავისი ხარისხით, თავისი მულტიფუნქციურობით და მოხმარებელმა ეს კარგად გაიგო, დააფასა და პირველივე დღიდან გამოჩნდა ის, რომ ნამდვილად არის, ასე ვთქვათ, ეს ნიშა ჩვენს დედაქალაქში და სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა რომ სწრაფად განვაგრძელოთ გზა, შევიდეთ სხვადასხვა უბნებში და ხალხს, ასე ვთქვათ, შევთავაზოთ ის პროდუქტი, რომელიც მან დაიმსახურა. ძალიან დიდი მადლობა ვასილ, წარმატებას გისურვებთ პირველ რიგში სულ რამდენიმე წუთში გამართულ პრეზენტაციაზე, რომელიც ამ სცენაზე გაიმართება და მე აღარ მოგაცდენთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ემზადებით ღონისძიებისთვის. ვასილ ფხაკაძე, ბიოგრაფი ლივინგის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენთან ერთად სულ რამდენიმე წუთში. აი ამ სცენაზე გაიმართება ბიოგრაფის პრეზენტაცია, სადაც საზოგადოებას წარუდგენენ როგორც კომპანიის ორწლიან შედეგებს, ასევე იმ ახალ პროექტებს, რომელსაც როგორც უკვე ვისაუბრეთ, საფუძველი სწორედ წელს ჩაიყრება და რამდენიმე წელში უკვე ქალაქის ურბანულ რუკაზე ახალი დეველოპერული კომპლექსები გამოჩნდება. ბიოგრაფის ხელწერით ცხადია. მადლობა ლიკა, ლიკა მეგუთმიშვილი მსაუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ცხადია, ამ პრეზენტაციის დეტალებსაც გაუზიარებთ ჩვენს მაყურებლებს. ჯერ საქმეის საღამოს ეთერში და უკვე საქმე인 დილისთვისაც მოვამზადებთ რეპორტაჟს, როგორი არის 2 წლის შედეგები და რა გეგმები აქვს დეველოპერულ კომპანია ბიოგრაფი ლივინგს. დანარჩენ ამბებზეც უნდა მოვყვეთ. სოფლის განვითარების სააგენტო ახალი შემნახველი და გადამუშავებელი საწარმოების შექმნის ფინანსურ მხარდაჭერას გადამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის ფარგლებში წელსაც ახორციელებს. სოფლის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, პროგრამის დაწყებიდან ამ დრომდე 126,700,000 ლარით თანადაფინანსებული 270 გადამუშავებელი საწარმოს და შემნახველი ინფრასტრუქტურის შექმნა, მათ შორის 160 შემნახველი საწარმოს შექმნა 75,700,000 ლარით იყო დაფინანსებული. სახელმწიფო პროექტის ფარგლებში ახალი შემნახველი საწარმოების თანადაფინანსება პროექტის ჯამური ღირებულების არაუმეტეს 30% შეადგენს, მაგრამ არაუმეტეს 350,000 ლარს. თანამონაწილეობის თანხა შესაძლოა იყოს როგორც საკუთარი სახსრების, ასევე აგროკრედიტის ან ლიზინგის ფორმით. პროექტი ითვალისწინებს დამატებით შეღავათებს იმ შემთხვევაში, თუ შემნახველი საწარმო აშენდება მაღალმთიანი დასახლებების და გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში, ასევე თუ საწარმოს სასოფლო-სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივის შექმნის. ამ შემთხვევაში თანადაფინანსება განისაზღვრება პროექტის ჯამური ღირებულების 40%-ზე ნაკლებით, არაუმეტეს 350,000 ლარისა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში თანადაფინანსება 9 კომპანიამ 2025 წელს. თანადაფინანსების სახით ჯამურად 692,969 ლარით მიიღო. პროგრამის პირობებით კომპანიებმა ჯიველი, ვილა მოსავალი, თელიანი ველი, ვაზისუბნის მამული, მეღვინეობა ჩელთი, კახური ტრადიციული მეღვინეობა, დუგლაძეების ღვინის კომპანია, თიკო ისთეითი და მეღვინეობა შუმი მიზანმიმართული მარკეტინგული ღონისძიებების შედეგად გასულ წელს 2023 წელთან შედარებით ექსპორტის მოცულობა გაზარდეს ამერიკის, ევროპის და აზიის ბაზრების მიმართულებით. პროგრამა ქართული ღვინის საექსპორტო პოტენციალის გაზრდის და პრიორიტეტული საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირების მიზნით 2021 წლის სექტემბერში დამტკიცდა. მას ღვინის ეროვნული სააგენტომ საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს კოორდინაციით ახორციელებს. სააგენტო მარკეტინგული ხარჯების თანადაფინანსებას მხოლოდ იმ კომპანიებისთვის გასცემს, რომლებიც ექსპორტს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გარდა დსთ-სა და სუამის ქვეყნებისა პრიორიტეტულ ბაზრებზე ახორციელებენ. გასულ წელს პროგრამით თანადაფინანსება 5 კომპანიამ მიიღო, ჯამურად თანხა 253,291 ლარი იყო. დიდი ბრიტანეთის ეკონომიკა წელს პირველ კვარტალში მოსალოდნელზე მეტად 7% გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა სერვისების და მშენებლობის სექტორში დაფიქსირებული პოზიტიური დინამიკით იყო განპირობებული. შესაძლებლად შეიძლება აღენიშნოს, რომ პირველ კვარტალთან მიმართებით ანალიტიკოსებს ჰქონდათ ნეგატიური მოლოდინები და ისინი ეკონომიკის 0.5%-იან ან 0.6%-იან ზრდას ვარაუდობდნენ. თუმცა რეალური შედეგები მოსალოდნელზე უკეთესი აღმოჩნდა. საერთო ჯამში დიდ ბრიტანეთში არსებული რთული ეკონომიკური მდგომარეობა გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკასთან, მაღალ ინფლაციასთან და ბიზნეს გარემოს გაუარესებასთან არის დაკავშირებული. თითქმის 2 წელია, რაც ბრიტანეთის ეკონომიკა ფაქტობრივ სტაგნაციაშია და გამორჩეულად პოზიტიური მოლოდინები ექსპერტებს არც 2025 წელთან მიმართებით არ აქვთ. თუმცა პირველი კვარტალი პროგნოზირებულზე უკეთესი შედეგით დასრულდა.
უკრაინის დაზვერვის ინფორმაციით, რუსეთის სანქციების, უკრაინის თავდასხმების და ნავთობზე მსოფლიო ფასების ვარდნის გამო საწოვის კრიზისის ზღვარზეა. დაზვერვის მხრიდან გავრცელებული ოფიციალური განცხადების მიხედვით, კრემლმა საგანგებო სხდომა ჩანიშნა ქვეყნის შიგნით ნავთობპროდუქტების ტრანსპორტირების საგანგაშო შემცირების გამო. ფედერაციის მთავრობაში შიშობენ, რომ შიდა ბაზარზე განსაკუთრებით თესვის სეზონზე შესაძლოა საწოვის დეფიციტი გაჩნდეს. ქვეყანაში საწოვის მიწოდების შემცირება რუსეთის ენერგეტიკული ჯაჭვის ძირითადი ელემენტის ნავთობგადამუშავებელი ქარხნების რენტაბელობის დაცემის შედეგია. ნავთობის შიდა ტრანსპორტირების შემცირება რამდენიმე ფაქტორით არის გამოწვეული. ეს არის ნავთობგადაკაჩვის ტარიფების ზრდა, რაც პირველ იანვრიდან 9.9%-ით გაიზარდა და შიდა ბაზრის მომგებიანობაზე პირდაპირი გავლენა. Asta იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება ამ დროისათვის წინ საქმიანი საღამო გელოდებათ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუწყობიან. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით BMG TV-ს ეთერში საღამო 7 საათზე დროებით.